Rustavis Mary Irakli Tabagua Kompania Sokar Georgia Gazis Armomadgeloba Shekhda Mkhareba Bunebrivi Airze Mushave Danelgarebis Usaptqobasa da Zamtri Sezonis Dadgomamde Ertobliwat Gasatarebel Prevenciul Ghonizebebze Imshcheles. Rogorc Dges Gaxda Tsnobili Kompanies Tanamshomlebi Meri Samsakhurebis Chartulobit Mteli Khalakis Mashtabit Chaatareben Prevenciul Ghonizebebs Romelits Gazdanadgarebis Shemotsmebas Itualistinebs. Darghoebis Shemtqoeshi Ki Mokhteba Abonentebistvis Droebit Bunebrivi Airis Shetsqveta Rata Fataluri Shemtqoebis თავიდან აცილება მოხდეს. Გასულ სეზონზე რუსთავში ნახშიროჟანგით ინტოქსიკაციის საგანგაშო სტატისტიკა დაფიქსირდა. 2017 წლის 1 თებერვლიდან 5 მარტის ჩათვლით 112 მოწამლის 120 შემთხვევა იყო ოფიციალურად რეგისტრირებული. Sokar Georgia Gazis ინფორმაციით გასულ წელს საცხოვრებელ სახლებში შემოწმებული 7500 გაზდანადგარიდან 4600-ზე მეტი კუსტარულად ნორმების დაცვის გარეშე იყო დამონტაჟებული. გადაწყვეტილება მივიღეთ გამომდინარე იქიდან, რომ 2016 წლის ბოლოს, 17 წლის დასაწყისში ამ კუთხით იყო რამოდენიმე შემთხვევა, თუ ვუწდები 120 შემთხვევა იყო დაფიქსირებული და აქედან 11 ფატალური შედეგით იყო დასრულებული. გადაწყვეტეთ და სურვილი გამოთქვა Sokar Georgia Gazis წარმომადგენლებმა ერთობლივად და ამ გაგვეხორციელებინა ის პრევენციული ზომები ქალაქ რუსთავის მოსახლეობისთვის და მათ მიერ მოხდება შემოწმება იმ ტექნიკური საშუალებებისა გამოთვლებისა, რომლებიც გამართულებას და მისი მდგომარეობა იქნება დააქტებული. დავსახეთ გეგმები, ვიმუშავებთ ერთობლივად მერიასთან ერთად, შექმნით სამუშაო ჯგუფები, დღეიდან დავიწყებთ ერთობლივ შემოვლებს, გაფრთხილებებს მივცემთ აუცილებლად მოსახლეობას. Და მოემსახურებით ყველაზე მთავარი გადაწყდა რა, რომ მოემსახურებით მოსახლეობას გაზდანადგარების სრულყოფილ მომსახურებაში უფასო.